რესალმები ფილფასო ტელემაყურებლებო ჩვენ ისევ ეთერში ვართ დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ცნობილი ენათმეცნიერი ფილოლოგიური მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ილია ჭავჭავაძის პრემიის ლაურეატი იაკობ გოგებაშვილის პრემიის ლაურეატი სხვადასხვა პრემიების ლაურეატი, ჟურნალ „გურჯი ეროვნებისას“ მთავარი რედაქტორი, ჩვენი საზოგადოების, რუსთაველის საზოგადოების განათლების კომიტეტის თავმჯდომარე, ასევე, რა თქმა უნდა, თავმთავარი, ის არის იაკობ გოგებაშვილის საზოგადოების თავმჯდომარე და ჯორბენაძის, სერგო ჯორბენაძის საზოგადოების თავმჯდომარე. დღეს მისი მოსულა არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ დღეს ქართული კულტურის, ზოგადად ქართული აზროვნების ისტორიაში მნიშვნელოვანი დღეა, დღევანდ 27 ჩემო ბატონო ოქტომბერს დაიბადა იაკობ გოგებაშვილი. ეს უკვე ამ სახელთა გვარს რო ითქვის საქართველოში, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. წერაღითვის გამავრჩელებელმა საზოგადოებამ იაკობს უწოდა ხალხის მასწავლებელი. არასდროს უფრო დიდი ტიტული ალბათ რო ადამიანს ეწოდება ერის მასწავლებელი. ამ პიროვნებაზე საუბარი უსასრულოდ შეიძლება, მაგრამ ის რომ მან ასეთი უკვდავი დედაენა დაგვიტოვა, რომელსაც ცნობხის სამსის გვერდით ატარებენ, ეს უკვე ყველასათვის ცნობილია. მაგრამ მე მინდა ისიც თქვა და გამოვყო, რომ ქართული საბავშვო მწერლობის ფუძემდებელია ეს პიროვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. და მნიშვნელოვანია მისი საზოგადო და საზოგადო მოღვაწეობა. მთელი მისი ცხოვრება ამ კუთხით იყო მიმართული და თავისთავად ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი პუბლიცისტი და ძალიან პრინციპული პიროვნება. შორს აღარ წავალ მე, იმიტომ რომ ახლა ვერდით ისეთი სპეციალისტი მყავს, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საქართველოში მე არ მეგულება სხვა პიროვნება, ვინც იაკობ გოგებაშვილის სახელს ასე უფრთხილდებოდეს და ვისაც იაკობ გოგებაშვილის სახელის უკვდავყოფისათვის სამწუხარო ჩვენი შეტყობაში ვართ, ეს უნდა ვთქვათ, რომ არ არის ყველაფერი ისე ამ მხრივაც მოგვარებული, როგორც სხვა მხრივ ჩვენს კულტურაში არავის იმდენი არ გაუკეთებია, რომ დენის ბატონმა გიორგი გოგოლაშვილმა გააკეთა და დღესაც აგრძელებს ის ამ მხრივ თავის წვას, რომ ამ დიდ საუნჯეკაც, ხალხის მასწავლებელს, დიდ იაკობს თავისი დიდი სახელი ჰქონდეს საქართველოში, რაც აქვს კიდევ უფრო მეტი და მეტი. ამიტომ მე ახლა, დრო რო არ წავიღო ჩემი საუბრით, შეკითხვით გადავალ ჩვენ სტუმართან და დავიწყოთ ასე. ჩვენ ლაბარაკობთ, რომ ქართული კულტურისათვის, ქართული კულტურის იდენტობისათვის იაკობ გოგებაშვილის ღვაწლი და დამსახურება არის ძალიან დიდი და შეუფასებელი. ამიტომ სწორედ თქვენგან გვაინტერესებს ჩვენ როგორ შეაფასებდით იაკობის როლს ზოგადად ქართული კულტურის ისტორიაში. მოგესალმებით ბატონებო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მადლობა ბატონო დავით მოწვევისათვის და აი ამ დღის 27 ოქტომბრის აღნიშვნისათვის. ჩვენ ალბათ ძალიან გაგვიჭირდებოდა იაკობის გარეშე, გაგვიჭირდებოდა ილიას გარეშე, გაგვიჭირდებოდა აკაკის გარეშე. იაკობ გოგებაშვილი არის ის მოღვაწე, რომელმაც ფაქტობრივად ილიასთან და აკაკისთან ერთად მთელი მე-19 საუკუნის სიმძიმე თავის მხრებზე ატარა. ძალიან კარგად გოგებაშვილის როლის შესახებ ალბათ ყველაზე კარგად მაინც აკაკიმ გააკეთა განმარტება, როცა წერს აკაკი წერეთელი, რომ ჩემი და ილიას ღვაწლი რა მოსატანია იმ დიდ ღვაწლთან, რაც
იაკობ გოგებაშვილს მიუძღვის ქართველი ერისა და ქართული ენის წინაშე. და მე არის საუბარი, გაგააკეთა მან ქართული ენის სიტყვეობა ყურში ჩააწვედა და ქართველ კაც ქართული ენის სიკეთე დაანახა, ქართული ენის სილამაზე დაანახა და ასე შემდეგ. და ნუ მე საუბარია გასულთ, ეს გრძელდება იმით, რომ ეს არის ერთადერთი კაცი საქართველოში დღეს, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ სიცოცხლეშივე არის ღირსი ძეგლის დადგმისაო. Ну, ეხლა ჩვენ არ გაგვიგვირდება სვათაშვილის აკაკისაგან ეს, იმიტომ რომ აკაკი ილია და იაკობი ის ხალხი იყვნენ, ვისაც კარგზე კარგის თქმა არ ენანებოდათ, კარგზე უკან არ იხელდნენ, თუ საკებარი იყო აკებდნენ, თუ სად საჩხუბარი იყო ეჩხუბებოდნენ და ასე შემდეგ. ამას რატომ ვამბობ? მაგალითი, ყველაფერში მაგალითია და იაკობი სწორედ ამის მაგალითი იყო, რომ მის შესახებ ასე ლაპარაკობდნენ, იაკობი მათ შესახებ ასე ლაპარაკობს. გავიხსენოთ რასმანი, რადგან ილიაზე თქვა, რომ ამგონი არას ქვეყნის მოღვაწეს არ აქვს თავისი ქვეყნისათვის იმხელა როლი, რაც საქართველოს ისტორიისათვის, საქართველოსთვის ილია ჭავჭავაძეს. ეს ეს შეფასებაა და ვაგაგიზე როცა ვაგაგი თელი პატარა საქართველოა რა მინდა ამით თქვა. აილი აკაკი და იაკობი, როგორც იოანე საბანისე იტყო და მეოხატ ღმერთმა, ჩვენ ქრისტემან მოგვანიჭა და აი ეს სამეული იყო ის, რომელთაც ფაქტობრივად მე-19 საუკუნის საქართველოში შეცვალეს ყველაფერი, რაც კი სასიკეთოდ, ქართული საიმედოდ და სასიკეთოდ. და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი დამსახურება იაკობ გოგებაშვილისა. ის არის მესაძირკვლე ფაქტობრივად ეროვნული განათლების სისტემისა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. ეროვნული განათლების სისტემა დაემყარა იმ პრინციპებს და იმ საფუძველს, რაც ჩამოაყალიბა ფაქტობრივად იაკობ გოგებაშვილმა თავის პედაგოგიკურ მოძღვრებასა და თავის სახელმძღვანელოებში. Ну, амазе ქვევითაც ვიტყვით ალბათ რაღაც სრულიოდეს იყოს. Да წარმოედგინეთ ახლა ჩვენი ისტორიის თავისუფლობა, ვიტყვით რომ აი ასეთი პიროვნება სახელმწიფო სამსახურში იყო და უსამართლოდ დაითხოვეს. Да, კიდევაც თვითგვერდობამდე მივიდა, მაგრამ კი არ გაბოლოტებულა სახელმწიფოსა და ხალხზე, არამედ აი იმ დღიდან მან უფრო გააძლიერა ეროვნული მოღვაწეობა და თქვა, რომ მთელ ჩემს სიცოცხლეს მე მივცემ ქართველ ხალხის და აი ასე იყო ბოლომდე. და აი ასეთი თვით ილია ჭავჭავაძესაც კი იმდენად გულამთებული პატრიოტი იყო იაკობი, რომ თვით ილია ჭავჭავაძესაც კი შეუძახებდა ზოგჯერ, რომ მოდი და წავიძახ წინო. აი ამდენად მასში იყო ქართული სულიერი სინამდვილე. და აი თქვენ კარგად ვთქვით მაინც, რომ აი ამ სამი პიროვნების გარეშე მანც რა იქნებოდა ჩვენი ყოფა, ალბათ ძნელად წარმოსადგენია. თუ ამას კიდე გავრცელებთ თქვენ. ეხლა რა არის იცით? კი ამბობს, რომ ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა უზარმაზარი როლი და იმაზე მეტი, რაც შეიძლება სხვა ქვეყნის მოღვაწეს ჰქონდეს თავისი ქვეყნისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ გავითვალისწინოთ ჩვენ მე-19 საუკუნის რეალობა. მე-19 საუკუნეში შეიქმნა ის რეალობა ქართული ენამხედველობაში მე ამ შემთხვევაში, რაც არ ყოფილა ქართული ენის ისტორიაში საერთოდ. ეხლა ენაზე რატო ვაკეთებთ აქცენტს? მათ მიაჩნიათ ილია ჭავჭავაძეს გასოთ მამული ენა და სარწმუნოება, რომ ენა არის ჩვენი იდენტობის უმთავრესი და უპირველესი ნიშანი. გასოთ მუხრანი რომ ამბობს, რომ ენაშია ჩვენი ქართველობა. ვერ ნახავთ ქართველს, რომელმაც არ იცოდეს ქართული და იყოს ქართველი. ეს ქრანისეული შეცორია ამ შემთხვევაში. კარგავს ქართველი ენას, იკარგება ქართველობა. და ამიტომ იყო, რომ მე-19 საუკუნეში მთელი ჩვენი ისტორიის, კარგად იცის ჩვენმა მტერმა ჩვენი ისტორია, ხშირად ჩვენზე უკეთესად იცის ჩვენ სად ვიჭირს და სად გვილყინს. და ამიტომ იყო, რომ მთელი აქცენტი და სიმძაფრე ენის მიმართ მომართეს რუსეთში. და ეს იყო პირველი შემთხვევა ქვეყნის ისტორიაში, როცა ქართულმა ენამ დაკარგა სახელმწიფოებრიობა. გაიხსენეთ,
არაბები გადავიტანეთ, მონღოლობა გადავიტანეთ, თურქობა გადავიტანეთ, სპარსეთის მუდმივი გავლენები და შემოტევები და ასე შემდეგ, ქართულ ენას ქართული სახელმწიფოებრივი ეფა არ დაუკარგავს. ანუ საქართველოს სახელმწიფო ენა დღევანდელი გაგებით იყო მთელი ამ პერიოდის გარდა მე-19 საუკუნისა. რუსი მოვიდა და აიკრძალა ქართული ეკლესიიდან გამოვიდევნა, სასალებიდან გამოვიდენა და დარჩა მხოლოდ ოჯახებში და სამწუხაროდ არისტოკრატიაში უმეტესობა ოჯახებშიც კი უკვე რუსულად ლაპარაკობდა, რომ იმათვის თავი მოეწყნენინათ. აი ამ დროს მოდიან ესენი და იწყება ბრძოლა სწორედ ქართულის გადარჩენისის, გადარჩება ქართული, გადარჩება საქართველო. ვერ გადარჩება ქართული და გაწირულია საქართველო და აი ამიტომაც იყო ის პირველი სერიალი ილია ჭავჭავაძისა ორიოდეს ერთმა თავაზრევა სარვაშძის ერისთავის კოზნოვიდან შეშლილის თარგმანზეც, ბოლოში როგორ თავდება ყველა სახსობს, აი ეს სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვრჩა მამაპაპათაგან, თუ ამათას აუპატრონებთ, რაღა კაცები ვიქნებით, დავიღუპებით. და აი ამას ამოუდგება გვერდი აკაკი წერეთელი და მერე შემოდის ასპარეზზე რამდენიმე წლის მერე. 20 წლის შემდეგ იაკობ გოგებაშვილი და აი ახლა აქ იწყება სწორედ იაკობის რა. იაკობი თავის იაკობი არის ილიას რანგის მოღვაწე, ოღონ მას სფერო აქვს მხოლოდ ერთი შემოსაზღვრული განათლება. ილია ყველგან არის და ყველაფერში არის. ილია მართლა პატარა საქართველოა, ისევე როგორც აკაკიშე თქვა გოგებაშვილმა. გოგებაშვილი ამ შემთხვევაში ილიას რანგის მოღვაწე თუ არის, ის არის თავის სფეროში, განათლებას გულისხმობს. მაგრამ აქ არის ძალიან საინტერესო რა. მათი თქვენ წეღან ბრძანეთ, მათი ურთიერთთანამშრომლობა. მათ იციან ვინ რა უნდა აკეთოს, ვინ სად არის უფრო მეტად საჭირო. და როდესაც იანოვსკი ეს უსაზიზღრესი მტერი ქართული ენისა და ერისა მე-19 საუკუნეში განათლება ებარა მას კავკასიაში, როდესაც ყაცრად დაუპირისპირდა ქართულ ენას და გამოსცა სასწავლო გეგმა, სადაც ქართული ფაქტობრივად ჩაწიხლული იყო, აღარ იყო და მაშინ იაკობს უთხრეს, რომ უნდა უპასუხო შენ იანოვსკის. იაკობმა თქვა, მოდი ასე გავაკეთოთ. ყველა მასალას მე მიუდან ილიას, ზოგადი პასუხი გასცეს ილიამ, ეს უფრო პოლიტიკური ხასიათისა, ზოგადი ეროვნული ხასიათისა და კონკრეტულად სასწავლო გეგმას მე განვიხილავ. და მართლაც ასე გაინაწილეს შრომა. ერთი გაზეთიდან ილიამ შეუტია იანოვსკის ამ წამოწყებას, მეორე გაზეთში იაკობმა ილია ზოგადად მსჯელობს ქართული ენისა და საერთოდ ქართული ერისა და ისტორიის შესახებ და იანოვსკის აქედან უტევს და ამან კონკრეტულად გეგმა განიხილა და გაასწორა ბიჭასთან და იაკობი იტყვის. ასე შრომის განაწილება ჩვენ შორის არაერთგზის ყოფილა და გაიხსენებს ისეთ შემთხვევას, როცა მე არაქართველი გამოსცემს ქართული ენის სახელმძღვანელოს, საანბანის სახელმძღვანელოს რუსული ასოებით დაგაჩნდეს. და აქ უნდა დარჩევა არის, რომ რაში გჭირდებათ ქართული ანბანი, აგერა რუსული და საანბანის წიგნი გააკეთეს ქართული რუსული ასოებით და გოგებაშვილი იტყვის, ერთი გაზეთიდან ილიამ შეუტია, მეორე გაზეთიდან მე და აი ეს მაფინჯი ნაყოფი დედის მუჩაში წყალდა. ამით რისი თქმა მინდა? ეს არის ერთიანი ძალა, ყველამიწის თავისი საქმე, თავისი ადგილი და რაც მთავარია, თქვენ გითხარით, თელა მიმართულება სასკოლო განათლებისას მართავს იაკობ გოგებაშვილი. აი მე მინდა ბატონო დავით ერთი ყურადღება მივაქციო ძალიან საინტერესო რამს. თელი, აი გასულთ ალბათ ახლა ჯერ იწყება საანბანო წიგნი, მერე ბუნებისკარი, მერე დედაენა, მერე ამას მოყვება რუსკოე სლოვო და ასე შემდეგ და სელი სკოლა აეგო იაკობის სახელმძღვანელოებს. თავარი დაასებითი. იაკობ გოგებაშვილი ამბობს, რომ სასწავლო პროცესი და განათლება უნდა დაეფუძნოს ორ მთავარ პრინციპს. მე ამას იმიტომ განხაზავ დღეს, რომ ამ ორი მთავარი პრინციპის უარყოფა ჩვენ მიგვიყვანს კატასტროფამდე და ეს არის რა? ეროვნულობა და ზნეობრიობა.
სკოლის თავარი საფუძველი სკოლისთვის უნდა იყოს ეროვნულობა და ზნეობრიობა. ეს ეხება როგორ ნებისმიერ საგანს, ნებისმიერ იმას, კიდევ ყველგან უნდა იყოს ეს მართვალი ჩადებული. და თუ ჩვენ ამას გადავუხებთ, თავისთავად ხადია დაუღუპავთ სკოლას და დაუღუპავთ თაობებს. აი ეს იყო მთავარი და თავისი სახელმძღვანელოები სწორედ ამ პრინციპზე ააგო იაგო გოგებაშვილმა და ნუ ღვთის ბადლით მათ გადაარჩინეს ჩვენი სკოლა, ჩვენი ეროვნულობა შეინარჩუნეს ფაქტობრივად. ხა ეროვნულობა როგორ ზუსტად გენიალურადაა დანახული, ჯერ ერთი ასეთ ცირერიცხოვანიერი ჩვენ ვართ, მერე ასეთ საშიშ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში ვართ, მერე თავისთავად სპეცსამსახურებით გაჭედილია ყველაფერი და ის ხედავდა ამას უკვე დაინახა მან, რომ ასეთი პატარა ქვეყნისთვის თვითენდენტობის დაკარგვა რამდენად კატასტროფულია. და მით უმეტეს, როდესაც დღეს მსოფლიოში ხდება ანტიმორალის მორალად ქცევა და ამას ზოგჯერ მასობრივ ინფორმაციის საშუალებებით, ტელემედიით, ტვიტერ მედიით ეწევა პოპულარიზაცია, აი სწორედ იქაა მთავარი, რომ ჩვენი შვილების ხელით არ მოხდეს ჩვენი დამარცხება. და აი ეს დაინახა იაკობმა გენიალურად და აქ ჩადო და ამაზე აიღო აქცენტი. მე ვფიქრობ, ეს იყო, რა თქმა უნდა, უტყუარი დიაგნოზი მომავლისა. რადგან ჩვენი დღევანდელი დღე, ჩვენი დღევანდელი დღე იაკობს ეძღვნება, მაშინ მე მგონი ერთი ტელემაყურებლისთვის საინტერესოა გზა იაკობის. ესე იგი, აღვიდგინოთ, როგორ შემოვიდა ასპარეზზე იაკობი, როგორ იყო მისი პირველი ნაბიჯები, აი ეს ყველაფერი ტელემაყურებელს დააინტერესებს და ერთისაც საინტერესოა. სხვადასხვაურის მთელი ეს სიკეთე იაკობ გოგებაშვილს თავისი ზნეობრივი, გონებრივი და ასე შემდეგ ოჯახიდან მოხვება. ქართლში ვარიანში დაიბადა, სასულიერო პირი იყო მამამისი, პატარა იაკობი მედავითნია და აი ამ გარემოში იზრდება. გამოიზარდა მერე სემინარია და მერე გაბრიელ ქიქოძეს, გაბრიელ ეპისკოპოსის სულიერი შვილი იყო იაკობი. როდესაც დააპირებს წასვლას კიევში, გაბრიელ ეპისკოპოსი ამ დროს ქუთაისშია, ჩადის და დაეკითხება მას, ამას რატო ვამბობ? ეხა გაბრიელ ეპისკოპოსის სპირონება ჩვენთვის ნაცნობია, ვიცით ვინ იყო მეცხრამეტე საუკუნის მეორე ნახევარში ეს უდიდესი საეკლესიო და ეროვნული მოღვაწეა და იმის სულიერი შვილია. და აი ამ თავისი ამ ავლადიდებით სწორედ მიდის ის კიევში, ნუ სამწუხაროდ იაკო გოგებაშვილი ფიზიკურად სუსტი იყო და აღარ აგრძელებს სწავლას, ჩამოდის და აი თქვენ წეღან ახსენეთ ის, რომ ის ძალიან უსამართლოდ მოექცენ მას, როცა დაითხოვეს და ამან გამოიწვია მასში დეპრესია და ასე შემდეგ. რატომ დაიწყო იაკო გოგებაშვილი ჩამოვიდა, დაიწყო სემინარიაში მუშაობა, ჯერ პედაგოგად, მერე ზედამხედველად და მის მიმართ სახელმწიფოს ჰქონდა უნდობლობა. არასანდოთა სიაში იყო, შეიყო ასეთი სიები მაშინ და განსაკუთრებული ყურადღება და კარგსაც კი ავად უთვლიდან. ახლა იქ არჩევნები ჩაატარეს სემინარიაში ზედამხედველისა, 29 ხვიდან 38 გოგებაშვილმა მიიღო, მისმა კონკურენტმა ერთი, ის დანიშნეს და ეს არ დანიშნეს. აი ასეთი რაღაცები და ჩამოვიდა კომისია პეტერბურგიდან, არ დაუძახეს იაკობს, არ გააგებინეს არაფერი იყო და მას როგორც არასანდო პიროვნებას აი ასე აფასებენ, ასე ახასიათებენ და აგზავნიან პეტერბურგში. მოხსნეს, ავადმყოფი კაცი, ავად იყოს იმ პერიოდში და ასე შემდეგ. ბევრი რამ იყო და იაკობი მიხვდა, რომ სახელმწიფო სამსახურში მისი ყოფნა ფაქტობრივად შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მას არ მიცემდნენ იქ სავისუფალი ცხოვრების უფლებას, საშუალებას და დაწვა თავი ყველაფერი ის დოკუმენტი, რომელიც მას განათლებასთან აკავშირებდა, ცეცხლს მისცა. რატომ? და ასეთი ცნობილი ფრაზა, რომ ეს პატარა ნავებია, რომელმაც მე შეიძლება დამაბრუნოს სახელმწიფო სასწავლებელში ოდესღაც, იმიტომ რომ გამიჭირდეს შეიძლება და სამსახური მოვითხოვო. როცა ეს აღარ ვექნება, იძულებული ვიქნები არ მომსახურო და ვაკეთო ის საქმე, რისთვის ვასვარ მოწოდებული და რისთვის იყო მოწოდებული. აი ის რასაც ჩვენ ვამბობთ, პედაგოგიური საქმიანობა,
სახელმძღვანელოების ავტორობა და ასე შემდეგ. ერთი საინტერესო დეტალი მინდა გავითვლოთ ოდნავ დავით. 25 წლის ყმაწვილი წერს საანბანე წიგნს, ეს ქართული ანბანი და პირველი საკითხავი წიგნი. ეხლა არ იცნობს პედაგოგიკის ისტორია მსგავს შემთხვევას, რომ ასე ახალგაზრდა კაცს შეექმნა სახელმძღვანელოები, უმეტეს ანბანის სახელმძღვანელოები. და ეს ანბანის სახელმძღვანელო იმ დროს არსებულ სახელმძღვანელოებს ბევრით ჯობდა. აი ამ პერიოდში, დაახლოებით იმ პერიოდში, ქმნის საანბანე წიგნს წერს ლევ ტოლსტოი, ეს გენიოსი მწერალი რუსებისა. 42 წლის სამ დაწერა რუსკოე სლოვო, მან საანბანე წიგნი. ამ ასაკში მას დაწერილი ჰქონდა უკვე ომიდან მშვიდობა და წერდა ანა კარენინას და ასეთი ჩანაწერი აქვს ლევ ტოლსტოის. აი ამ წიგნით მე სამუდამო ძეგლი დავიდგე. წარმოიდგინეთ, ომიდან მშვიდობის ავტორი ამბობს, რომ იმ რუსკოე სლოვოთი დავიდგი სამუდამო ძეგლი, იმიტომ რომ გენიოსმა მწერალმა იცოდა რა მნიშვნელობა ჰქონდა საანბანე წიგნს ერისთვის, ქვეყნისთვის და აი ამ კუთხიდან თუ დავინახავთ ჩვენ, მაშინ იაკობ გოგებაშვილის პიროვნება ჩვენ გაცილებით უფრო მაღალი წარმოგვიდგება, ვიდრე შეიძლება გვეჩვენებოდეს. ბარნომმა თქვა მერე, რომ იაკობ გოგებაშვილი გაცილებით დიდია ჩვენი სინამდვილისთვის, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია ნებისმიერ ჩვენგანსო. და აი 25 წლისა წერს ამ წიგს, 28 წლისა წერს ბუნების კარს და მერე საანბანე წიგნის საფუძველზე და ამ გამოცდილების საფუძველზე იქნება დედაენა. აი ახლა რას მინდა თქვენ ყურადღება მივაქციო ერთი სანამ გაუსროთ მოვლენებს და მერე იქნება წერაკითხვის საზოგადოება და ორკლასიანი და ოთხკლასიანი სასწავლებლებით მოეფინა მთელი საქართველო. შალვა დადიანი წერს, რომ აჭარიდან თუშეთის მთებამდე სასწავლებლები მოეფინა და ეს იაკობის დამსახურება და ასე შემდეგ იმ წერაკითხვის საზოგადოების. იყო ორკლასიანი და ოთხკლასიანი სასწავლებლები. ორკლასიან სასწავლებელში ისწავლებოდა დედაენა და მესამე და მეოთხე კლასში, სადაც ოთხკლასიანი იყო, ბუნების კარი. მე შემიძლია სრული პასუხის გებლობით მოგახსენოთ ბატონო დავით, რომ ორკლასიან, ოთხკლასიან სასწავლებელში, ვინც გაივლიდა ამ სწავლების კურს დედაენისა და ბუნების კარისას, მან საქართველოს შესახებ, ქართული ენა, იმდროინდელი ქართული წერლობა, საქართველოს ისტორია, ეთნოგრაფია, გეოგრაფია გაცილებით უკეთესად იცოდა, სამწუხაროდ ვამბობ მე, რომ ვიდრე დღეს იციან ჩვენმა სკოლა დამთავრებულებმა. მე მქონია შემთხვევა, როცა სკოლა დამთავრებულისთვის მიკითხავს, ესა თუ ის კუთხე საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოშია თუ დასავლეთ საქართველოში და ასე შემდეგ. და ეს მდინარე აღმოსავლეთ საქართველოშია თუ დასავლეთ საქართველოს ცნობაზეა. ეს ეთნიკური ჯგუფი თქვა და ეს რაჭა იქნება, ეს აჭარა იქნება, ეს რომელ მხარეს არის, სად არის, ვინ ვის ემეზობლება და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ასეთ რაღაცებს ცუდად სწავლობენ, არ სწავლობენ დღეს და იაკობი ახერხებდა 4 წლის მანძილზე ეს ყველაფერი ესწავლებია ბავშვისთვის. ხლა მე თქვი ისე ცოტა ზედაპირულად ხენს გავუსითხავს, მაგრამ მაინც უფრო ცოტა ღრმად მისი პიროვნული ცხოვრებაში, რომ თავის მოკლაგად აწყვიდა ის იქამდე მივიდა ის მდგომარეობა და აი ამასო კიდე ამ კუთხით ესე იგი გავუსვათ ხაზი. ესე იგი აი ასეთი წინამდებობა ჰქონდა მას, ეთყობა ძალიან ძაფრია რა. საერთოდ ფიზიკურად სუსტი პიროვნება იყო თქვა თქვით და როგორც ჩანს მასზე მოქმედებდა ძალიან ფსიქოლოგიური ზეწოლები იყო. აჰა. იმდენად რომ როდესაც აბადარი სახში წევს და მოდის ამბავი რომ შენ დათხოვნილი ხარ, არანაირი საყსარი არ გააჩნია. არსებობს ოჯახი არა აქვს მოგეხსენება, სხვათაშორის ესეც მისი ზნეობრიობის საქმეა, ფილტვები ჰქონდა სუსტი და თქვა რომ მე რომ ცოლი შევირთო და შვილები მყავდეს, ჩემგან შეიძლება ჩემ შვილებს გადაედოს მემკვიდრეობით ის შემი ამოტყოფობა და მე გამოვო ჩემი შვილის მტერი, თუ კი მე ამას გავაკეთებ. და აი ზნეობრივი მომენტი იყო რომ არ შეკნა ოჯახი.
და აღმოჩნდება თქვა სულიად მარტო თბილისში არის კაცი რომელსაც არ გააჩნია არაფერი გამოჩნდა სადღაც გორში ადგილის ჩადის გორში გაგზავნიან აღმოჩნდება რომ არა ეს ადგილი არ არის ან სხვისია ან რაღაცა აი ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდა ჯოჯოხეთურად მუშაობს ამ დროს იმ პერიოდში ესე იგი ერთი წიგნი გამოცადა როგორ ჩანს ამ ფსიქიკაზე იმოქმედა და ერთხელ ხმა გავარდა თბილისში რომ იაკობ გოგებაშვილი თავს იხჩობდა და ეს ცნობილი ამბავია სანდრო ცხვედაძე იყო ნიკო ცხვედაძის ძმა რომელიც მე ყובה თუ მე რომ დავინახე მტკვარში შევიდა კაცი შეჩერდა და მე ისე უკან გამობრუნდა ნუ მიეშველენ ამასობაში და წაიყვანეს მიხაილოვის საავადმყოფოში მიხეილის საავადმყოფოში და თელი ორი თვე იყო სული დავატყობთა განყოფილებაში. ეხლა ამას რატო ვამბობ? იდგა საკითხი იაკობ გოგებაშვილის წმინდანად შერაცხვის შესახებ და მაშინ ვიღაცა მოიტანა ეს არგუმენტატორ, რომ მას მქონდა თავის მოკლის მცდელობა, ანუ თვითმკვლელობა მოგეხსენებათ. რელიგიურად შეძლო. რელიგიურად ეკლესიურად და არ არის დაშვებული, მაგრამ აქ მომენტებია იძულებითი, ვინა იძულა ერთი და მისი როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იმ პერიოდში. ფსიქიკა რადგან შერყეულია და გორითო გურნალო ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, ეს უკვე ის მომენტია, რომლის გამოც მას შეიძლება გამართლდეს იგი ამ შემთხვევაში, ან ყოველ შემთხვევაში ის გამტყუნება მისი ამ მოქმედებაში არ შეიძლება. ეს იყო იძულებით მასე, ის აიძულეს ეს ნაბიჯი გადაედგა. Ну სამწუხაროდ შერებ ჩამოშორდა ამას იმ პერიოდში ამ სამსახურს და ამიტომ მერეს მთელი ცხოვრება ასე გრძელდება. მთელი ცხოვრება ის ამბობს ასე რომ მთელი ცხოვრება მებრძვიან, ვიბრძვი, მაგრამ ყოველთვის ვიმარჯვებ. ისეთი მეკავშირის წყალობით, როგორც სიმართლეა, მე ყოველთვის გამარჯვებული გამოვდიოდი. ანუ ამ დაპირისპირება იყო ორჯერ ამოიღო სასწავლებლიდან ბუნების კარი. ისე მტრები. იბძვია, ებძვიან დედაენას. აღარაფერი ის ვიტყვი თქვა სხვა აი ბუნების სლოვაზე და ასე შემდეგ. და მე ყვებიან გოგებაშვილზე რომ ეს არის საშინელი პიროვნება რომელიც არავის ავს არათქმევინებს შენიშვნას არ იღებს გოგებაშვილი ამბობს მივიღებ შენიშვნას თუ ის არგუმენტირებული იქნება დამიმტკიცოს ვინმე რომ მისი წიგნი უკეთესია და ჩემ წიგს გვერდზე გადავდებ მაგრამ სანამ მე დავინახავ იმას რომ უკეთესი წიგნი გაკეთდა მე არავის მიცემ უფლებას რომ დედაენა გვერდზე გადადოს ეხლა ეს არ არის ასე ვთქვათ ასე სიტყვისთვის ნათქვამი სიტყვა, იმიტომ რომ იყო შემთხვევა, როდესაც იაკობ გოგებაშვილმა დაწერა საღვთო ისტორია და თითქმის მერე სხვათაშორის 20-30 წლის წინათ გამოიცა ის ბიბლიური ხომები საღვთო ისტორიისა და უთხრეს რომ გიორგი იოსელიანს აქვს დაწერილი საღვთო ისტორია ამდაგვარი იაკობი ყובה მე ჩემი საღვთო ისტორია გადავდე გვერდზე მივედი გიორგი იოსელიანთან წავყევი მას და მივეხმარე გამოცემაში ან იყო თქვა მათემატიკის სახელმძღვანელო გააკეთა იაკობ გოგებაშვილმა სადაშურიძე როგორც მათემატიკოსები ამბობენ ძალიან საინტერესო მათემატიკის სახელმძღვანელო და მაგრამ აქ ხდება რა რომ ეს სახელმძღვანელო გაიგო რომ სხვასა გაკეთებული თქვა ეს სახელმძღვანელო და ამიტომ გადადო თავისი გვერდზე და ხელი შეუწყო მის გამოცემას ამას რატო ვამბობ დედაენაზე უკეთესი თუ გაკეთდება მაშინ მე ამ დედაენას გადავდებ გვერდზე ამ და ასეც არის სხვათაშორის ეხლა დედაენაზე უკეთესი არც არაფერი შექმნა ჯერჯერობით და მე მეეჭვება რომ შეიქმნას იმიტომ რომ აი მივადი დედაენასთან და ეს არის ცოტა შეხამთა. ნუ ბატონო, ბატონო, ეს მე მაგედან მინდა ჩემი შეკითხვა დავიწყო. თვითონ რა თქვით ეს ნეულივი საკითხია, ძალიან ღმაც ნეულივი საკითხია იმ მასშტაბის პიროვნებისათვის, როგორც იაკობია, რომ ის თავშვათ გადადის მეორე პლანზე, მეორე ეთერ და პირადშობას აძლევს მას, რაც მიაჩნია, რომ უფრო საუკეთესოა, ეს ძალიან დიდებული
იგივე ერთი დამატებითი დიდებული სტრესია იაკობის ცხოვრებაში. დიახ, თქვენ ახლა ახსენეთ დედაენა, ახსენეთ ბუნების კარი და თავარი შეკითხვა ჩემი ეს არის, რომ მათი შემოსვლა საგანმანათლებლო სივრცეში და მათი მნიშვნელობა ეროვნული სკოლის ისტორიაში, აი რომ ჩამოვიყალიბოთ ახლა ჩვენს და ტელემაყურებელს. დიახ, დროის პრობლემა რომ გვაქვს, ამიტომ ეცოდა შევესწები მოკლედ მოგახსენოთ. დედაენა იაკობ გოგებაშვილისა არის ჩვენს სინამდვილეში ის წიგნი, რომელმაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან განსაზღვრა ქართული სალიტერატურო ენის განვითარების სწორი გეზი. გავიხსენოთ, ქართული სალიტერატურო ენა სათავეს იღებს სადღაც ის, რაც ჩვენ ვიცით და ჩვენს ხელთა მე-5 საუკუნიდან. მე-11 საუკუნეებში ბიბლია განსაზღვრავს სახარება სალიტერატურო ენის გეძი, ის არის ნორმა ჩვენთვის. მერე რუსთაველის ვეფხისტყაოსანმა ითვირთა ეს ძიმე ტვირთი და აი ეს ხაზი გააგრძელა შემდეგ დედაენამ. რას გულისხმობ ეხლა განსაზღვრა? როცა ილია და შემოდიან სამწერლო ასპარეზზე, მაშინ ფაქტობრივად ისინი იბრძვიან ერთიანი ქართულისათვის, მაგრამ ილიას ქართული მაინც განსხვავდება აგაგის ქართულისაგან და მოდის იაკობი, რომის სახელმძღვანელოების ენა არის ფაქტობრივად ნორმა იმდროინდელი ქართულისათვის. ილიას და აგაგის ლექსებიც კი მას თავისი რედაქციით შეაქვს თავის წიგნებში და მე სიამაყით კითხვის, რომ მე რო გავასწორე აგაგის ლექსი ჩემი ნორმების მიხედვით, ისე შეიტანა მან თავის კრებულში. და აი ეს არის მან შექმნა ერთიანი ქართული სალიტერატურო ენა, თვითონ ის სახელწოდებაც დედაენა. იაკობის შექმნილი სიტყვა გახლავთ, კომპოზიტი გახლავთ, აი დედაქალაქის, დედამდინარის, დედააზრის, დედაბუძის ანალოგიით და ნიშნავს სალიტერატურო ქართულ ენას, იმ მთავარ ენას, რომელიც ყველა კუთხის ქართველისათვის არის ერთიანი და მთავარი. აი ეს მომენტი და რაც მთავარია, აქ მე მინდა ყურადღება მივაქციო იმ ფაქტს, რომ დედაენას ასეც ამბობენ სხვადასხვაშორის, რომ დედაენის დამსახურებაა ის, რომ საქართველოს ყველა კუთხე ალაპარაკდა ერთიანი სალიტერატურო ქართული ენით. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, ბატონო დავით, იმით, რომ იმ პერიოდში მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ცდილობს რუსული იმპერიული პოლიტიკა, ენობრივი პოლიტიკა, რომ დაშალოს და დაყოს ქართველობა და გახსოვთ ალბათ, რომ საქართველოში ცხოვრობენ ქართველები, მეგრელები, ლაზები, სვანები, აჭარლები და აი ასეთი აღწერები კეთდებოდა მაშინ. და ამ იაკობმა და მიმთავობამ ჩააგონა ქართველებს, რომ ეს მტრის მიერ დანახული საქართველოა. მოყრის მიერ დანახული საქართველო არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ერთი დედაენა, ერთიანი ქართული სალიტერატურო ენა, ყველა დანარჩენი ის დიალექტია თუ რაც არის, ის არის საოჯახო და ოჯახში სახმარი ენები. აი ეს არის დედაენის უმთავრესი მნიშვნელობა სხვადასხვაობის და ღვთის მადლით მოხერხდა ის, რომ გოგებაშვილის მიერ აღებული სწორი გეზი შემდეგ გადაიბარა მე-20 საუკუნეში ქართულმა უნივერსიტეტმა და ის ხაზი გრძელდება დღეს ფაქტობრივად. ჩერაკის მოჩვენების საზოგადოება, ჩვენ ვიცით, რომ რამდენად აუცილებელი იყო მისი დაარსება და ქართული მაშინდელი წერილობის და ზოგადად ქართული მოაზროვნე საზოგადოების რამ დიდი თანავარსკვლავედი იყო ამ საზოგადოებაში და იაკობის როლი ამ საქმეში, თუ მოკლედ თუ გითხრათ ამ საზოგადოებაში. ეხლა იაკობ გოგებაშვილი იყო კი ილია ედგაგვერდით, აკაკი ედგაგვერდით, მაგრამ ორგანიზაციული საქმე იყო, რაღაც უჯრედი იყო საჭირო იმისთვის, რომ ის იდეები, რაც მათ გააჩნდათ განათლებაში, საქმედ ქცეულიყო და იაკობ გოგებაშვილის იდეა იყო წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შექმნა. შეიქმნა დებულება და მაშინ სხვადასხვაშორის იყო ეგ მთავარი რა იყო, რომ მას უნდა ეხელმძღვანელა სკოლების გახსნისთვის, სახელმძღვანელოებისთვის გავრცელებაზე უნდა ეზრუნა, დაბეჭდვაზე უნდა ეზრუნა და ასე შემდეგ. და იყო ესეთი საკითხი სკოლების, სამრევლო სკოლების შექმნისა და იაკობის მოთხოვნა იყო პრინციპული, ჩაიწეროს, რომ სწავლება უნდა იყოს ქართულ ენაზე იმ სამრევლო სკოლებში.
აქ იყო წინააღმდეგობები. როგორც ვიცი, სკოლაში დაჯაც მანაგზალა ხო იაკობო? იმ სკოლებში, აი სამრევლო სკოლებში იყო ასე ვთქვათ ძალიან ნორმალური პირობების სწავლისათვის, რა თქმა უნდა. და იაკობი შემდეგ აი გაიტანა იაკობმა თავისი პრინციპი ჩაიწერა, იმიტომ რომ ეს უნდა დაემტკიცებია პეტერბურგს, თავრობას უნდა დაემტკიცებინა დებულება, რომ ეს ყოფილიყო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ის დაწესებულება. და მიაქციეთ ყურადღება, იაკობ გოგებაშვილი თვითონ არ არის ამის თავმჯდომარე. მან ეს ჩამოაყალიბა, მან ეს იდეა და საზოგადოება ეს მერე გაიმეორა ივანე ჯავახიშვილმა უნივერსიტეტის დაარსებისას. საჭიროა დიდად ავტორიტეტული პიროვნება იყოს იმ დროისათვის ყველაზე და დიმიტრი ყიფიანი იყო ამ საზოგადოების თავმჯდომარე 79 წელს შეიქმნა. ილია იყო მოადგილე, იქ იყო რაფიელერის თავი, აგაგი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი, ნიკო ნიკოლაძე, ცხვედაძე და ასე შემდეგ. საოცარი ხალხი და მათ შეძლეს საქართველოში ფაქტობრივად საგანმანათლებლო სისტემის ჩამოყალიბება. აი ჩვენ დღეს რო ვლაპარაკობთ, რომ გვაქვს ეროვნული განათლების სისტემა და ამ ნიადაგზე შეიქმნა მეორე უნივერსიტეტი, ამან მოამზადა ნიადაგი და საფუძველი ეროვნული განათლების, ეროვნული სკოლა ეს ტერმინი ძილიან იაკობმა შემოიტანა და ერთ ვაქცე ყურადღებას კიდე ბატონო დავით, გასულ თქვენ ილიასეული რიადა, რომ სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვშა მამაბათაგან მამული ენა და სარწმუნოება და ამას ემყარება ჩვენი ქართველობა, ამას ამბობს ილია. იაკობმა შემოიტანა მეოთხე, დაუმატა და თქვა, რომ ეს არის ჩვენი ეროვნების ბურჯი. ოთხი მთავარი ბურჯი აქვს ეროვნებას: ენა, მამული, სარწმუნოება და ეროვნული სკოლა. ანუ ეროვნული სკოლა აიყვანა მან იმ რანგში, რაც ილიასთან იყო მამული ენა და სარწმუნოება და აი ამით ფაქტობრივად მან ეროვნულ განათლებას და ეროვნულ სკოლას მიუჩინა ის ადგილი, რაც აუცილებელი იყო. და რატო ვიცით ბატონო დავით? აგაგი წერეთლის ყველანი ეთანხმება იმ დებულებას, რაც წამოაყენა აგაგი წერეთელმა, რომ ჩვენ პატარა ერი ვართ და ჩვენი ბედისწერა განათლებაზე არის დამოკიდებული. აი ეს თუ ჩვენ გავითავისეთ დღესაც კი, აი ეს აუცილებელია ამის გათავისება და გააზრება, რადგანაც განათლება გადაარჩენს ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენი ბედისწერა განათლებაზეა დამოკიდებული. კი, არ ვიფასო მეგობრებო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა თანდათან უახლოვდება და სასურს. ჩვენ თქვით, რომ დედაენას ძალიან ძიმე ბედი ქონდა იაკობის სიცოცხლეში, ახლა ამ თემას ისე ვერ გავშლით, მაგრამ გვინდა ბოლოს გვითხრათ, აი ორ კითხვას გავაერთიანებთ ერთად. როგორია დედაენის ბედი გარდაცვალების შემდეგ და რა ბედი აქვს დედაენას 22 საუკუნეში? ნუ რა ვითარებაა დღეს და აი ერთად რომ მოვაგვარო. მოგახსენოს ბატონო დავით, სამწუხაროდ ძალიან მოკლედ მინდა თქვა ეს ყველაფერი ჩვენი დროის სიმცირის გამო. მე-20 საუკუნეში დედაენის ბედი ძალიან ცუდად წარიმართა. 1925 წლის მერე იაკობ გოგებაშვილის ავტორობით დედაენა აღარ გამოცემულა. მერე გამოდიოდა 1925 წლიდან გამოდიოდა გოგებაშვილის მიხედვით შედგენილი სახელმძღვანელოები სხვადასხვა შემდგენლებისა და გოგებაშვილი რო და ისვლებოდა ძალიან ცუდად, შემოდიოდა პოლიტიკა და ასე შემდეგ. მერე მოხდა ისე, რომ აი 70-იანი წლებიდან 90-იანიდან განსაკუთრებით გასულ საუკუნეში მომრავლდა ეს დედაენები გოგებაშვილის მიხედვით გაკეთილი და ავტორებად იწერებოდნენ ისინი, ვინც თქვათ პატარა ცვლილება შეიტანეს რაღაც დედაენაში, იმიტომ რომ აქ როგორც იაკობი იტყო და დედაენა იყო ძალიან მომგებიანი და სარფიანი. კუჭის პრინციპი და სახსრის ტრფიალი განსაზღვრავსო მიზანს მატჩებთან ბრძოლისას და ეს მუშაობდა. და აი ამის რომ ეს და იაკობის სახელი გაქრა დედაენიდან, დედაენის ავტორებად აღარ იწოდებოდა იაკობი და ამ დროს იყო რომ გოგებაშვილის საზოგადოებამ აი ჩამოთვლილა გააკეთა, მოკლედ მოგახსენებთ, მიმართა კულტურის სამინისტროს, დიდი ბრძოლის შედეგად კულტურის სამინისტრომ გამოსცა განკარგულება, რომ მინიჭებოდა მას
არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, მერე მთავრობამ განუსაზრა ეროვნული კატეგორია, ეს არის სულ ხუთიოდე ძეგლია ასეთი, და აი ამის მერე ეს ძეგლი დედაენა შედის როგორც ერთი ნომი, ერთი ელემენტი ანბანის ნომინაციაში, ანბანის ასევე იქცა ძეგლად, შემდეგ წაღებული იქნა იუნესკოში და იუნესკომა აღიარა ქართული ანბანის სამი სახეობა საგაცობრიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად. აი ახლა ჩვენ ამის მერე, რადგანაც დედაენა იმის ელემენტია, ამის შემდეგ მოვითხოვეთ და მთავრობამ, პარლამენტმა მხარი დაგვიჭირა, შეიქმნა კანონი დედაენის შესახებ. რას ნიშნავს რას? რადგან ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული ძეგლი, მის საფუძველზე სახელმძღვანელო თუ გაკეთდება, ეს სახელმძღვანელო უნდა გააკეთოს განათლების სამინისტრო. და ასე გაკეთდა განათლების სამინისტროს კომისიის მეშვეობით და დღეს იაკობ გოგებაშვილის დედაენა ამ სახით, დედაენა შედგენილი იაკობ გოგებაშვილის მიერ, დაურიგდა საქართველოში ყველა პირველ კლასელს. და ამ საქმეში დიდი დამსახურება თქვენი, ბატონო გიორგი, დამსახურება აქვს აკადემიკოს ავთანდილარაბუს და ძალიან საშური და ძალიან დიდი საქმე გაკეთდა. და საზოგადოების თავმჯდომარე გახლავთ დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძე გოგებაშვილის საზოგადოებისა და მის ვილეს გოგებაკუთხებით კეთდება ყველაფერი ეს გაისაკუთრა. დიახ, ჩვენი გადაცემა დასრულდა ბატონობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი ასეთი საინტერესო საქმიანობისათვის. მადლობთ, მომავალ შეხვედრამდე.